მოიწონს შენი ნახატები, ალექსია. მაგრამ არავინ მოვიდა. ქერაკულულებიანზე მეტად ვარ სტილიდან ამოვარდნილი. აღარ დავხატავ. ვაუ! უნდა გავამხნევოთ. როგორ ფიქრობთ, ჯიჯი, სურათების გადასაღებად კარგი დროა? ნახავ. ეს გამოფენა წარმატებით ჩაივლის. ვაუ! ვაუ! გამარჯობა. ჩვენ ლამაზ თმიანი ცუგები და კარგი მეგობრები ვართ. წინ დიდი თავგადასავალია. VIP Pets, VIP Pets, მეგობრებს VIP Pets. ჩვენ ერთად ვართ და მე რამინ შეგვაჩერებს. ახალი ვარცხნილობა, ახალი წამოწყება. I love VIP Pets. დამწყები მხატვარი. წარუმატებელი ხელოვანი ვარ. მოდი ნახოთ. ვაუ, შესანიშნავია. ჩემს გამოფენას 200 მეტი მოწონება აქვს. ვარსკვლავი ვარ. ვაუ, ვაუ. ბევრი მოწონება აქვს, არა? არი ნერვიულო. უბრალოდ მისი გამხნევება გვინდოდა. ნახეთ გწერს. მადლობა გამომწერებო. როგორც ჩანს, შესანიშნავი გემოვნება გაქვთ. როგორც ჩანს, ყველაფერი გამოვიდა. თქვენთვის აუცილებელია ჩემი ახალი ნახატების დათვალიერება. ფერი. აი ნახავ, ცოტა ხანში დაავიწყდება. როგორი განტვირთვა? კლასიკური მუსიკა სულის საზრდოა. პოპ მუსიკა კი სხეულს კვება. ჩემი ახალი ვარცხნილობა მოგწონს, მაგარია. მოდი კი არა, შემომიერთდი. აჰა. ეს უკეთესია. შია. გაჩერდი, გონემას მირევ. ახალ გამოფენამდე ყველაფერს უნდა მოვრჩა. ჩემი პატარა თათი გამიბოშდა. თითქმის მოვრჩი. არ გაინძრეთ. ოღარა, ისევ არავის მოსწონს ჩემი ნახატები. დავმარცხდი, აღარასდროს დავხატავ. ახლა რა ვქნათ? რამეს მოვიფიქრე. არა, არა და არა. შენი იდეები აღარ გვინდა. ვაუ! რა ლამაზი ფუნჯია. ო? წერილი. საუკეთესო საჩუქარია შენთვის. ვისი მოვიქრება შეგვეძლო? შენი სახელობის ფუნჯი განსაკუთრებული სურვილებით შენი მეგობრებისგან. არასდროს დაგავიწყდეს, რომ შენმა ნახატებმა ჩვენი სამყარო გააფერა და... ფერები აღარ მაქვს, აღარავისთვის. არა! ფუნჯი უკან გამოგვიგზავნა. ო, ახლა რა ვქნათ? არ ვიცი, მაგრამ უნდა ვიჩქაროთ. ალექსიამ თავისი ნახატები გასაყიდად დადო საიძე თათიდან თათში. ეს უკვე სერიოზული ამბავია. არ უნდა დავუშვათ. მოიცადეთ, იდეა მაქვს. ყველაფერს შევიძე, რასაც ყიდის. გაგიჟდი? ყველაფერს ძალიან ძვირია. აი ნახავთ. გამარჯობა, ალექსია. მსურს შევიძინა თქვენი ნამუშევრები. მოდი შევხვდეთ. ახლა კი ნახოთ, ბაბიო. შეხედეთ. ვერ იცეკვა. შესანიშნავი მოძრაობა. ათი ქულა. ეს არის დემიპლიე. უფრო მაღალ შეფასებას მოგცემ. სადე მაინც. ვაფ, ვაფ, ბაბიო. აქ ვარ. ადამიანები არაპუნქტუალურები არიან. სად არის ცუგა, რომელსაც უნდა შევხვდე? გამარჯობა, ალექსია. შეხედე, ხომ არის თამაგონებელი? არა, აღარასდროს დავხატავ. შეხედე ჩემი თმის ჯადოსნურ მაგიას. თავი დამანებეთ. დიდი სილამაზია, არ მინდა დახატო. თუ ხატვა მართლა გიყვარს, მაშინ უნდა ხატო. არა აქვს მნიშვნელობა ხალხი რას იფიქრებს.
მართალია? მართლები ხართ. მაგრამ სახატავები აღარ მაქვს. ეს და კარგე. საუკეთესო ფუნჯი. მსოფლიოში საუკეთესო მეგობრებისგან. ახლა გაშეში. შესანიშნავია, მაგრამ შენ კარგად არ გამოიყურები. არი ნერვიულო, ფაბიოსთან მივალ. უფ, უფ, უფ. გამარჯობა, ფაბიო, დახმარება მჭირდება. ო, რა საშინელებაა. მოდი. გამარჯობა, შენ ალექსია ხარ, მხატვარი. დიახ, და შენ ვინ ხარ? მე კი არა ვარ. მე მსახიობობაზე ვოცნებობ. ის ჩვენი ცუგაა. ყოველ დღე ახალ-ახალ ვარცხნილობებს ვუკეთებთ, მაგრამ ახლა შენი ჯერია. შენს ნახატებს რა სჭირდება? შესანიშნავად გამოვიყურებით. უფ, უფ. მიყვარს ალექსია. გამოფენა დიდებულად ჩაივლის. ხალხი სულ მოუთქმელად ელის გამოფენაზე მოხვედრას. შესანიშნავია. კიდევ რაღაც გჭირდება. რა? მუსიკა. ესეც ასე.